Компания Hydrodiagnostica Mjinval Hesis Adreuli Shetqobinebis proyektze mushaoba daasrula da satesto rejimshi tsarmatebit gaushva. Shedegat potentsiuli saptxis aghmochenis shemtkhovashi specializebuli programa Mjinval Hesis Kashqlis mimdebaret mtskhovreb mokalakebs sirenebis meshoobit tsinasar gaaptkhilebs. Proyektze mushaoba kompania Hydrodiagnostica 2018 tsilis dasatsqishi italial partnyorebtan Kaeda Piltan ertad daiqo. Rogorc kompania Hydrodiagnostikis direktori Irakli Gagua atskhadebs sirenebi 5 svadesva lokatsia განთავსებული. Გარდა სიგნალის მეშვეობით მოსახლეობის წინასწარი გაფრთხილებისა, სისტემას აქვს შესაძლებლობა SMS-ისა და მეილის სახით ყველა საჭირო დეპარტამენტსა თუ სამთავრობო სტრუქტურაში ინფორმაცია გაავრცელოს. შედეგად მოქალაქეთა უსაფრთხოების მიზნით შესაბამისი უწყებები სათანადოდ და დროულად იქნებიან ინფორმირებულნი. Georgia Motion Powers დაკვეთით კომპანია Hydrodiagnostica. განათავსა არაგვის ხევში, კერძოდ ჟინვალ ჰესისა და ბოტონა ჰესის მონაკვეთზე სირენების სისტემა, რომელიც დაკავშირებულია ამავე კომპანიის მიერ დაყენებული სენსორების სისტემასთან. სპეციალიზირებული პროგრამა ახორციელებს ყველა აღნიშნული სენსორიდან ინფორმაციის ანალიზს და მიღებას. Თუ აღმოაჩინა პროგრამამ, რომ რომელიმე სენსორთან დაკავშირებით არის რაიმე ცვლილება განსაკუთრებული, რომელიც არ შეესაბამება სტანდარტულ მონაცემებს, შემდეგ ის ავტომატურად ახორციელებს სირენების ჩართვას. დიდი პატივისცემით კაესა და ფილდის მაგივრად მინდა გითხრათ, რომ ასეთ პროექტში მონაწილეობით ძალიან ამაყები ვართ. განსაკუთრებით იმიტომ, რომ ადრეული შეტყობინებების პროექტის მიზანია მოსახლეობის სიცოცხლის გადარჩენა. ქართველები კარგი ხალხია და ეს დაგვეხმარა უფრო მეტი პასუხისმგებლობით მოკიდებოდით საკითხს. ჟინვალჰესის ადრეული გაფრთხილების სისტემის პროექტი მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც პროექტის განხორციელება უზრუნველყოფს კაშხლის ქვედაბიებში არსებული მოსახლეობის და ინფრასტრუქტურის დროულად გაფრთხილებას პოტენციური საფრთხის აღმოჩენის შემთხვევაში. კომპანია Hydrodiagnostica გეგმავს, რომ მსგავსი პროექტები განახორციელოს სხვა ობიექტებზეც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ქვეყნის განვითარებისთვის.